შეჯიბრება შავი სიის მე-15 წევრთან. მოგების იმედი გაქვს? მართვის მოწმობა. შენი მართვის მოწმობა. ის საშიშია. ფრთხილად იყავი, არ დაგინდობს გზაზე. ჯერ მანქანას აგართმევ, მერე გოგოს. მზად იყავი ამისთვის. ჰეი, აზრზე მოდი. მართალია უკეთესი მანქანა ყავს, მაგრამ შენ უკეთესი მძღოლი ხარ. ექვსი დღის წინ კასე იმნება როკპორტში. ზვიად კუპრავა. ძმაო, ვატყობ ქუჩაში გეშალა, ხომ არ დაიკარგე? ეს ხომ მაგარი მანქანაა. აზოტის ბალონები, სპორტული საჭე. არ ვიცი ეს რაში გჭირდება, მაგრამ ამას მალე გავარკვევ. სიამონებით შევხედავდი ამ მანქანის ძრავას. კარგი იდეაა. მოდი გეტყვინა მოხდება შემდეგში. წავიყვანთ მანქანას, დავშლით და მერე ვნახავთ დანარჩენს. სიმართლე გითხრა, დავიღალე. გამოიძახე ევაკუატორი. როგორ ჩაშენი გართობა დასრულდა? ერთ საიდუმლოს გეტყვი. ქუჩის ებოლები როკპორტში დასრულებულია. მე შევიმუშავე მშვენი რიგეგმა, რომელიც განხორციელდება და ქალაქში რბოლებს ვეღარ გამართავთ. გადმოეთრიე მანქანიდან. ყველა საპატრულო მანქანის საყურადღებოთ. მიმდინარეობს დენა ქალაქის ცენტრში. რამოდენიმე მაღალი სიჩქარის მოძრავ ავტომობილზე. გამოცხადით ყველა. შემდეგში ასე აღარ გაგიმართლებს. ხდება. ოთხი დღის წინ ახალი რბოლის ძიებაში. რონი, ახმოვანებენ კახა ლომიძე. წამყვანი, შოთა იმნაძე. გაგაფრთხილე. ნამდვილი შეშლილია, მომიგო. მოკეტე. ზვიკი, ახმოვანებს ზურაბ ლომიძე. კიდევ ერთი მრბოლელი გამოჩნდა ქალაქში, რომელსაც ჯერა რომ საუკეთესოა. უნდა დაამარცხო, წაართვა მანქანა და დაახვევინო. დამწყებია, მაგრამ მაგარსლი ხაჭობს. ნესი, გამხმოვანებელი ნესტან ლომიძე. ყველაზე სტრაფი ხარ. შენ ალბათ დაგავიწყდა რომ მე უძლიერესი მანქანა ყავს. ვერ მოუგებ, შანსი არ გაქვს.
ჩემი სუპერ მუსტანგი ყველაფრით არის აღჭურული იმისთვის, რომ ტურბოს გარეშეს დაამარცხოს ეს კლოუნი. სტარტიდან ისეც მოუწყვიტავ ჩემი მანქანის მარკასაც ვერ გაარგვებს. რამდენს ჩამოდიხარ? 5 მწვანე. 5000 იმისთვის, რომ ჩემი ბიჭები შეჭამენ ამ კლოუნს. შენი ბიჭები რა შუაშია? აბა ამას გაუყადრო თავი? ესეთი რამე არ მოხდება, რომ შენ წვიდავდე. ვის შევეჯიბრო და ვის არა? დაიხსომე ლამაზო, ეს ბიჭი მე-15-ა შავსიაში და შენ ჯერ რეპუტაცია უნდა მოიპოვო, რომ მის გვერდით სტარტზე დადგე. მადლობა შეხსენებისთვის. ჰა, მაზავთ თუ არა? გვამიხარ. სონი ხომ არ აგვეწია? ათავდე. კიდა რომ რბოლას ხიბლი შევმატოთ? რა პრობლემაა? დიახ. 02-ია? პორტთან რბოლა. ვიღაც ხულიგნები ანგრევენ აქაურობას. გთხოვთ გამოაგზავნოთ პატრული. სასტრაფო მანქანაც არ იქნება ზედმეტი. როცა დამარცხდები, შენი სახე აღარ დავინახო ამ ქალაქში. შეჯიბრება შავისის მე-15 წევრთან. მოგების იმედი გაქვს? მართვის მოწმობა. შენი მართვის მოწმობა. ის საშიშია. ფრთხილად იყავი, არ დაგინდობს გზაზე. ჯერ მანქანას აგართმევ, მერე გოგოს. მზად იყავი ამისთვის. ჰეი, აზრზე მოდი. მართალია უკეთესი მანქანა ყავს, მაგრამ შენ უკეთესი მძღოლი ხარ. მადლობა მანქანისთვის. ვიცოდი რომ რამეში მაინც გამომადგებოდი. რა მოხდა? ის მოხდა რომ მას ფეხი ციარული მოუწევს. ის უკვე ჩემია. მაქსიმალურად გამოვიყენებ მის შესაძლებლობებს. შენ კი დაისვენე. როგორი შეგრძნება? მესი. საყვარელო. გამარჯვებულთა წრე აქეთა. ძაღლობა. სწრაფად. გაჩერება აქვია, ჩემპიონო. მე შენ პატიოსანი მეგონე. მაგრამ შენ დამნაშავე ყოფილხარ. მანქანას არ დაკარგე? მორჩა, შენი გართობა დასრულდა. გისოსებს მიღმას ხაცხოვრება გელოდება. გავიდა ხანი. დაჯე. ფაქტების არქონის გამო გამოგიშვეს? კარგია, აბა როგორი მრბოლელი ხარ მანქანად. ზვიკიმ გაგეჩალიჩა, ის შენს მანქანასთან შეამჩნიეს. რბოლის წინ. ის ნომერ პირველია შავსიაში, შენი მანქანის გამოყენებით. მანქანა რომ დაიბრუნო, შენ უნდა გახდე ცნობილი და დაამარცხო ყველა შავისიის წევრი. ამაში მე დაგეხმარები. მაგრამ ჯერ ნორმალური მანქანა გჭირდება. ბარო ბექან, ესი ვარ. ჩემეგობარს დახმარება სჭირდება. აყიდინე კარგი მანქანა. მადლობ. კარგად. აბა, როგორ მოგწა შენი ფარეხი?
გონი ცუდად არ გამოიყურება, ის უკვე შენს ხელშია. გამოიყენე მიზნებისთვის და ძაღლებისგან დასამალად. თუ გინდა მოუგო ზვიკის და დაიბრუნო მანქანა, დიდი სირთულეები გელის. ბევრი სამუშაოა, შენ უნდა დაამარცხო ყველა შავი სიის წევრი. ისინი ფიქრობენ, რომ შენ უბრალოდ გინდა შასიაში დაბრუნება. გაიმარჯვე საჭირო რბოლებში, მოიპოვე რეპუტაცია და საბოლოოდ დაიბრუნებ შენს მანქანას. როგორია? ყველაფერი შენს ხელშია. დაგეხმარები ამ გეგმის შესრულებაში. დროებით. მიხარია შენი დანახვა. მიეცი გაზი, არ დაზოგო ნიტრო და რბოლა შენია. როგორც ჩანს ჩემპიონი დაგვიბრუნდა. შენი წინაწაგებით კარგი მანქანა და შავი სიის ლიდერობა მოვიპოვე. გჯეროდე შენი თავის და აუცილებლად დაიბრუნებ მანქანას. ხედავ ჩემ კოლექციას, ახალი მანქანა შეემატება. ავიწყვიტოთ ჩემპიონო. მე შენ არ დაგითმო პირველ ადგილს. არ გაგახარებ. და თუ გინდა ეს წამართვი. მორჩა ზვიკე. არაფერი არ დასრულებულა, ჯერ ყველაფერი წინაა. ჩვენ შეგვიძლია კარგი მეგობრები ვიყოფილიყავით. და სად არის ის? გაიქცა. შენ გინდა თქვა, რომ საუკეთესო ქუჩის მრბოლელი ხელიდან გაუშვი? და შავსიაზე რას მეტყვი? დაივიწყე. განადგურებულია. ამ მრბოლელის დასაჭერად გამოიძახე ყველა საპატრულო მანქანა. ყველა? სუ ყველა!